თარობისგან საშუალს აღარელიან აიზენაში ერთადერთი მოქმედი ქართული ავიაკომპანია დასახურად ემზადება, რადგან მიიჩნევს, რომ რუსული კომპანიების ექსპანსიას ვერ გაუძლებს, რასაც წვანი შუქს თავობა აძლევს. თუმცა თავიდან საქმეს ასეთი პირი ნამდვილად არ უჩანდა. აიზენას თავრობის მხარდაჭერა ჰქონდა, მან ჯერ ზაფულში ბაზარზე ახალი ავიაკომპანიების რეგისტრაცია შეაჩერა, რაც აიზენას აძლევდა ხელს, შემდეგ კი თავრობა რუსული კომპანიების ჩარჩოში მოქცევასაც დაპირდა და ფლაგმანის სტატუსსაც. თუმცა შემდეგ გადათქვა, რა მოხდა, ამას ახლა იასე ზაუტაშვილი აიზენას გენერალური დირექტორი გვეტყვის. მას მოგესალმებით რატომ იასე, ანუ რა მოხდა, რა შეიცვალა თქვა ამ ყველობის? იმიტომ თქვენ გვახსოვს, რომ აი თქვა კომპანიამ ოფიციალურად განაცხადა, რომ გადაწყდა საკითხი, მათ შორის ისე როგორც თქვენ მოითხოვდით, მათ შორის ეს ფლაგმანის სტატუსის მხრივაც და შემდეგ იმავე დღეს ჩვენ მოვისმინოთ ეკონომიკის მინისტრის განცხადება, რომ თქვენი კომპანია ახორციელებდა ზეწოლას თავრობაზე და ამას არ დაუშვებს და ყველაფერი შემოbrunდა. თუ შეგიძლიათ აი გითხრათ, მესმის შეიძლება ეს იყოს კულუარული თემა და დაფარული, მაგრამ მაინც რა დოზითაც შეგიძლიათ გითხრათ, რა მოხდა? ანუ თქვენ ვინ გაძლევდა თავრობიდან ასე ვთქვათ ზურგს და შემდეგ რამ ჩაშალა ეს ყველაფერი? მოგესალმებით კიდევ ერთხელ პირო ყოვლისა, მადლობას მოგახსენეთ სტუდიაში მოწვევისთვის. მას მერე რაც ფაქტურად ჩვენ გუშინ წინ მოვისმინეთ ის ვერდიქტი, რომელიც გამოუტანეს ავიაკომპანია Georgian Airways, განაცხადეს რა მოვისმინეთ ოფიციალური განცხადება ეკონომიკის სამინისტროსგან, რაც გულისხმობს, რომ დღეის მდგომარეობით უკვე ფაქტიურად რუსეთის ჰაერო მიმოსვლის გზაზე მოქმედებს 18 სიხშირე ყოველკვირეულად და ეს რომ კარგად განგიმარტოთ და გავუმარტოთ მაყურებელს ნიშნავს, რომ თუ კი დაუშვა ჩვენ ზაფხულის პერიოდში, როდესაც გზავთა ნაკადი ბევრად დიდია, როდესაც იგივე ტურიზმის შემოდინება გაცილებით მაღალია, ჩვენ მქონდა ორი რეისი დღეში მოსკოვის მიმართულებით, ფაქტიურად ხვალიდან უკვე ჩვენ უნდა გქონდეს ზამთრის პერიოდში დაბა სეზონზე 5 რეისი მოსკოვის მიმართულებით, რაც რასაკვირველია გაცილებით მაღალია ვიდრე არსებული მოთხოვნა, რაც არსებობს ამ ბაზარზე. მაგრამ და თქვენ შეფასებით არ შეივსება, იქნება წამგებიანი? რასაკვირველია. მაგრამ სანამ შედეგებზე გადგოდიში, რომ გაგაწვე, სანამ შედეგებზე ვისაუბრეთ ამ გადაწყვეტილების, სამთავრობო გადაწყვეტილების, არ ვიცი თქვენ სპეციალურად არიდეთ თავი, არ გინდათ ამ კითხვას უპასუხოთ, მაგრამ ჩვენთვის ძალიან საინტერესოა, რა მოხდა, რატომ მოხდა ასე, სხვანაირად რომ ვთქვათ, რა ძალები არიან თქვა თავრობაში, რომლებიც თქვენ გემხრობიან, რაც ჩანდა აქამდე, და რამ ითამაშა თქვა როლი, რის გამოც თქვენ საწინააღმდეგო შემოbrunდა ის არის თქვენი თქვა პოზიციის? ფიქრობ, რომ ყველაფერი დაიწყო იქიდან, ოდესაც ზაფხულში, ივნისის თვეში, საქართველოს მთავრობის მხრიდან, ანუ საავიაციო სააგენტოს მხრიდან, გაიგზავნა წერილი რუსეთის ხელისუფლების მიმართ, სადაც ფაქტურად მათ უპირობოდ აღუთქვეს პირობა იმასთან დაკავშირებით, რომ ყველა სახის მოთხოვნას, რაც წამოვიდოდა რუსეთის ხელისუფლების საავიაციო ხელისუფლების მხრიდან, ფრენებს შეუზღუდა მიმოსვლასთან დაკავშირებით რუსეთის ფედერაციის მხრიდან, იქნებოდა საქართველოს მხრიდან შესრულებული და აღსრულებული. ანუ თქვენ მიიჩნევთ, რომ ეს იყო თქვა ავიაციის სააგენტოს დონეზე ლობირებული თუ თქვა წაწეული გადაწყვეტილება? ყოველ შემთხვევაში ინიციატორი ამგვარი ნოტისა გაგზავნისა გამოვიდა ავიაციის სააგენტო, ალბათ შესაბამის კონსტატაცია იქნებოდა გავლილი ეკონომიკის სამინისტროშიც, მაგრამ ფაქტია, რომ კონკრეტულად ამ დარგისთვის და ჩვენი სფეროსთვის ეს იყო გარკვეულწილად დამოკიდებული. თუმცა შემდეგ თქვენ მოახერხეთ, რომ აი ლობირების გზით თქვენს ხარეს ასე ვთქვათ აღმოჩენილიყო, იქ საუბარი იყო პატრიარქის ხარდაჭერაზე, საუბარი იყო თუ მეშლება მედიაში ესე ითქვა ყოველ შემთხვევაში ექსპრემიერის ვთქვათ ხარდაჭერაზე, ну მე გულისხმობ შინაარსობრივად ხარდაჭერაზე და ამან და ერთმა სააგენტომ თქვენ ფიქრობთ, რომ აი შეიძლება გადაეწონა ესეთი ხარდაჭერა ამ რეისებზე? თქვენ როგორც გახსოვთ, ჩვენ ახორციელებთ მიმოსვლას უკვე ბევრი წელია. თავის დროზე, როდესაც შეწყვეტილი იქნა რუსეთის მხრიდან ეს რეისები, ამ რეისების აღდგენას კუთხით, რასაკვირველია, მაშინ საპატრიარქოს მხრიდან, უშუალოდ პატრიარქის მონაწილეობით მოხდა ხოვნა რუსეთის ხელისუფლების მხარისადმი მიმართ და ასე ვთქვათ, ეს ხოვნა იქნა გათვალისწინებული იმ კუთხით, რომ რაღაც პერიოდში უკვე ეს მიმოსვლა აღდგა, რომელსაც მიეცა ჩარტერული ხასიათი, რომელიც მერე სადაც დავფრინავდით ყოველკვირეულად ჩვენ აქედან მხრიდან Georgian Airways, რუსეთის მხრიდან კომპანია სიბირი. მაგრამ ეხლა როცა დადგა საკითხი იმასთან დაკავშირებით, რომ აღდგეს რეგულარული მიმოსვლა და ჩვენ მივესალმებით ამას, რასაკვირველია, ძალიან მნიშვნელოვანია რეგულარული მიმოსვლა აღდგეს რუსეთის ფედერაციასთან, მაგრამ პარიტეტის პრინციპი და სამართლიანობის პრინციპი
უნდა იყოს აუცილებლად დაცული და ჩვენ არ შეიძლება ექსკლუზიურად გადავცეთ რუსეთის ავიაკომპანიას. შესაბამისად ეს ხარდაჭერა უკვე აღარ იყო ამ ეტაპზე. რასაკვირველია, აღარ ყოფილა და შესაბამისად მათ მიეცათ საშუალება ექსკლუზიურად ეფრინათ იმ მიმართულებაზე, იმ კომპანიების რაოდენობით და დღეს უკვე ბაზარზე აეროფლოტის გარდა შემოვიდა უკვე კომპანია ტრანსაერო. და ის დაპირება, რომელიც იგივე ეკონომიკის სამინისტროს მხრიდან გაჟღერდა ჩვენს მიმართ, რომ იქნებოდა არაუმეტეს 14 სიხშირისა და რომ ორი კომპანიის გარდა ამ ეტაპზე არავინ შემოვიდოდა და რომ დაიცვებოდა სამართლებრივი და პარიტეტის პრინციპი ქართული კომპანიის მხრიდან და არ მიეცებოდა ამას მიზანმიმართული გაკოტრების საშუალება ჩვენი კომპანიის მიმართ გულისხმობ, ეს პირობა რასაკვირველი არ იქნა შესრულებული. ეს სიტყვა შეიცვალა, მე არ ვიცი რატომ, რითი შეგვიძლია რა თქვენ რამდენი ანალიზი რას გაძლევთ ეს ფიქრის საშუალებას? ალბათ ამ ეტაპისთვის უფრო მნიშვნელოვანი არის, რომ იგივე რუსულ ავიაკომპანიებს ჩვენ, რომლებს სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ ძალიან სერიოზული კრიზისია, რა თქმა უნდა, რუსეთში და ეს ავიაკომპანიები სერიოზულ კრიზისს განიცდიან, მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია იგივე ქართული ბაზარი იქნება თუ სხვა ყოფილი SNG-ს ბაზარზე თითოული დოლარის შოვნას კი მათთვის მნიშვნელოვან წყაროს წარმოადგენს და ეს ბენეფიტის თუ შეიძლება ასე თქოს, რომელიც მიცემული იქნა რუსული კომპანიებისთვის, ძალიან მნიშვნელოვანია. და სხვათაშორის ეხლა ის ორდღიანი ეგრეთ წოდებული საიდუმლო შეხვედრა, რომელიც გამართა კიდეც რუსეთის საავიაციო ხელისუფლების წარმომადგენთა მონაწილეობით საქართველოში, ცხადყო ამას სწორედ ის, რომ რუსები ჩამოვიდნენ საქართველოში იმ კონკრეტული დანაპირების წასაღებად, რა პირობაც მათ თავის დროზე აგუთეს. სავარაუდოდ რის სანაცვლოდ? აი თქვენ როგორ ფიქრობთ, რა შეიძლება თქვათ შეეთავაზებინათ საპირწონეთ, თქვათ აი ამ დათმობის თუ რა ვიცი ხო სამწუხაროდ ხარდაჭერის დიახ. სამწუხაროდ მიუხედავად იმისა, რომ დღეს-დღეისობით აეზენა წარმოადგენს ერთ-ერთ ქართულ ავიაკომპანიას, რომელიც არამარტო ამ მარშრუტს, არამედ საერთაშორისო მარშრუტებზე დაფრინავს და სამწუხაროდ მიუხედავად იმისა, რომ დღეს ალბათ სამოქალაქო ავიაციის ააგენტოს ხოლმე ერთადერთი ქართული ავიაკომპანია გააჩნია ბაზარზე, რომლის ინტერესებიც ალბათ უნდა დაიცვას წესით ამ სააგენტო, მიუხედავად ამისა ჩვენთვის ამ შეხვედრის არც ერთი დეტალი, არც ერთი პირობა და არც ერთი მოლაპარაკების ნიუანსი ცნობილი არ იყო. კეთილი, მაშინ აი ნუ მაშინ შედეგებზე ვისაუბროთ. ეს რაც არის დღეს ნიშნავს თუ არა აუცილებლად იმას, რომ აიზენას ვეღარ ვიხილავთ ბაზარზე საერთოდ? ბატონო კაკი, თუ იტოვებთ რაღაც ვთქვათ შანსებს? ბატონო კაკი, მინდა მოგახსენოთ, რომ ეს არის იმდანაც მნიშვნელოვანი საკითხი, რაც შეეხება საერთო მიმოსვლას, რომ იგივე თქვენ კარგად იცით, ბელორუსია, რომელიც არ წარმოადგენს არც მტრულ სახელმწიფოს რუსეთის არამედ პირიქით მეზობელი სახელმწიფოა, ბელორუსიასთანაც კი როდესაც იყო გარკვეულწილად უთანხმოება საერთო მიმოსვლის სიხშირესთან დაკავშირებით, იქ იყო საუბარი 4 ან 5 სიხშირე ყოფილიყო და რუსეთმა მოითხოვა 5 სიხშირე და ბელორუსი დადგა 4 სიხშირეზე. ამის გამო თავის დროზე რამოდენიმე დღით ფრენებიც კი შეწყდა რუსეთსა და ბელორუსიას შორის. იმდენად მნიშვნელოვანია ეს საკითხი. და ჩვენ ამ დროს როდესაც 7 სიხშირე იყო, ეს ნიშნავდა ყოველდღიურ ფრენებს ასე უპირობოდ თანხმდებით, რომ 18 სიხშირე მივცეთ რუსეთის ხელისუფლების წარმომადგენელთან, ჩვენ დამოკიდებული მე მგონი უკვე უფრო სხვა გვარია რუსებთან ვიდრე ბელორუსიასა და რუსეთს შორის, ფიქრობ რომ დამღუპველია. რას აპირებს აერზენა? რას აკურველი აერზენა? ამ შემთხვევაში ამ პრინციპებით და ამ თამაშის წესებით ვერ განაგზობს ამ მინიმუმ ამ მარშრუტზე მონაწილეობის მიღებას და ფრენების განხორციელებას, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს ის უფუნება, რომ ქონდეს რაიმე დოტაცია და რაიმე დახმარება ამ სახელმწიფოს. ეს იყო მიმართულება, რომელიც იყო ერთ-ერთი ძირითადი, ასე ვთქვათ, ეს ოპერაციო საერთო მიმართულება ნამდვილად, ეს იყო ერთ-ერთი მთავარი შემოსავლის მიღების წყარო თუნდაც ავიაკომპანიისთვის, რომლითაც ის ფაქტიურად ინახავდა სხვა ევროპულ მიმართულებებს. ჩვენ არ გვაქვს არანაირი დოტაცია და დახმარება სახელმწიფოს მხრიდან, განსხვავებით იგივე რუსული კომპანიებისა. ჩვენ არ გვაქვს არანაირ კრედიტი და არანაირ განვადებით და არანაირ, ესე ვთქვათ, წინეს შეღავათები არ გვაქვს იგივე ავიასაწავის შეძენის კუთხით, როგორც გააჩნია იგივე რუსულ კომპანიებს. ამიტომ ჩვენ არ გვაქვს ის უფუნება, რომ 10 და 20 მგზავრით ჩვენ შევინახოთ ეს ფლიანი მიმართულება, რაც ფაქტიურად დღეს ისწინაშეს დაგვაყანა ჩვენ საავეცი ხელისუფლებამ და მიზან მიმართულად ახორციელებს. ახლა უკვე თქვენ აღარა გაქვთ არც ერთი რეისი? ჩვენ ზამთრი ახლა საახალწო პერიოდში გაგედული გვაქვს წინასწარ ბილეთები, მგზავრებს შეძენილი აქვს ბილეთები და შესაბამისად ჩვენ საახალწო მთელ პერიოდის განმავლობაში ალბათ 15 იანვრამდე შევასრულებთ ამ რეისებს მოსკოვის მიმართულებით. ამის შემდეგ რასაკვირველი გადავხედავთ ამ მარშრუტს, ალბათ სავარაუდოდ დავხურავთ და ამაცობაში დავალოდებით რასაკვირველი გადაწყვეტილებას. ხო, მაგრამ თქვენ გაქვთ აგრეთვე ფინანსური ვალდებულებები, თქვათ იმ ლიზინგის სახით, რომელიც თვითფინავით, ამიცი რამდენიმე რამ ლიზინგით გაქვთ აღებული, აი ამ პრობლემას როგორ მოაგვარებთ, იქ ხო უნდა იხადოთ? ჩვენ უკვე შევატყობინეთ ჩვენ ლესორებს ეგრეთ წოდებულ იმ კომპანიებს, ვისგანაც ლიზინგი გაქვთ აღებული, იმ კრიტიკული მდგომარეობის შესახებ, რაშიც იმყოფება ჩვენი კომპანია და უშუალოდ კონკრეტულად ალბათ სახელმწიფო ამ კუთხით,
მოვიდით. და შესაძლებელია დაბრუნება. შესაძლებელია უკვე ფიქრობთ იმაზე, როგორ უნდა განხორციელოთ ამ თვითმფრინავების დაბრუნება მილიზინგებთან. ამის გარდა ის დეპოზიტები, რომლებიც მილიონობით ლარს წარმოადგენს, ალბათ ის დაიკარგება სამწუხაროდ. ამის გარდა ბოინგი და სხვათაშორის, რომელიც ჩვენ უთხარით თავის დროზე მთავრობას, რომ ჩვენ ვაპირებდით ბოინგის ახალი ბოინგის ყიდვას 737-800, რომელზეც დეპოზიტით თანხა გადახდული ქონდა, უკვე ეს თანხა სამწუხაროდ დაიკარგება და მთლიანობაში განადგურდება ალბათ კომპანიად. ეს მარტო კომპანიის განადგურება სამწუხაროდ არ არის, ის მთელი რეზერვი, რაც არის ფრინავები, სამხედრო ფრინავების თუ სხვა მთელი საშტატო რეზერვი, რაც გააჩნია კომპანიას, დაიკარგება და ფაქტიურად კომპანია დადგება ბოლომდე გაკოტრების გზაზე. დიდი მადლობა. ანუ არც თუ ისე ხალისიანი ახალი წელი დაგიდგათ კომპანიას და მადლობა მიმოხილვის.